Karmos datvis ministri ghtis kheobas etsvia, sadats shesazloa Qazbegis hidroelektrosadguri ashendes. Khatuna Gogaladze masave Larsi Hesis da Darial Hesis mshenebulobis adgilebi daatvaliera. Ministan ertad Qazbegis munitsipalitetshi ekspertebi da samshenebulo kompaniis tsarmomadgenlebits chavinen. Stumrebi adgilobriu mtskhovrebulebsa da arasamtarobo organizatsiebis tsarmomadgenlebs shekhvtebian da mattan ertad 6 megavatis simdzlavris elektrosadguris ashenebisa da garemoze shesazlo zemokhmedebis tsadikhebs ganikhilavre. Ვიზიტის მიზანი ყაზბეგში დღეს გახლავთ, რომ ადგილზე გვენახა მოგვენახულებინა და დაგვეთვალიერებინა ის ადგილები, სადაც დაგეგმილია ჰესის მშენებლობა. ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ეთიკური ექსპერტების ჩართვა და რაც უკვე მიმდინარეობს და ხდება ამ საკითხების და დოკუმენტების შესწავლა ექსპერტების მიერ, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობის აზრის და მათი დამოკიდებულების განსაზღვრა, გაგება, მათი შენიშვნების გაანალიზება და გათვალისწინება. ნებისმიერი ჩარევა ამ გარემოში უნდა იყოს ძალიან ესეთი ფრთხილი და ფაქიზი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მოვახერხოთ ყველაფერი, გავაკეთოთ იმისთვის, რომ ყველა შესაძლო რისკი, ყველა შესაძლო ზიანი, რომელიც კი შეიძლება მიადგეს გარემოს წინასწარ განსაზღვროთ. სწორედ ამიტომ ყავს ჩვენ დამოუკიდებელი ექსპერტები.